ვაგრძელებს საუბარს სიკვდილის სოციოლოგიაში. ჩვენ წინა ლექცია შევწყვეტეთ იქ, სადაც შევეხეთ უგდავების თემას და ვახსენეთ ფილოსოფოსი ბერნარდ უილიამსი, რომელიც სწორედ აი უგდავების საკითხების კვლევით არის დაკავებული. უილიამსი წერს, რომ პრაქტიკულად არ არსებობს ისეთი ცხოვრება, შეუძლებელია ადამიანმა წარმოიდგინოს ისეთი ცხოვრება, რომლის უსასრულო გარძელება ღირდეს, ან რომლის უსასრულო გარძელებას გარკვეული ღირებულება ექნებოდა. ყველა შემთხვევაში უკვდავება, ამბობს უილიამსი, იქნებოდა საშინელი მდგომარეობა. მაგრამ ამ თეზისის შემდეგ შეიძლება დაისვას კითხვა: თუ უკვდავება საშინელებაა, მაშინ რა, სიკვდილი არის კარგი? შეიძლება ვთქვათ, რომ სიკვდილი უკეთესია უკვდავებაზე? უილიამსი მართალია უკვდავებას მიიჩნევს, ასე ვთქვათ, აუტანელ მდგომარეობად ადამიანისთვის, მაგრამ იგი მზად არის ასევე სიკვდილიც მიიჩნიოს ბოროტებად. თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ უილიამსის ნაშრომი გერმანულ ენაზეც და ასევე ინგლისურ ენაზეც, ცხადია ის თავიდან ინგლისურ ენაზე დაიწერა. მის ნაშრომს ქვია თვითობის ინდივიდის პრობლემა, მოდი ასე ვთარგმნოთ ეს პრობლემე, დეს ზელფს არის ეს გერმანულად, მაგრამ ალბათ ამ ცხადია, რომ ამ ზელფში იგულისხმება სწორედ ადამიანი. და ამ თავის მიდგომას უგდავების თემისადმი და უგდავების საკითხისადმი, ანუ ოცნებისადმი, რომელიც კაცობრიობას აქვს უგდავებასთან დაკავშირებით, ამას ის გვიხსნის თავის ერთ ესეში ასევე, რომელსაც ქვია მაკროპულოს საქმე, რეფლექსია უგდავების მოსაწყენობაზე. და აი ამ ესეში უილიამსი წამოაყენებს არგუმენტების მთელ რიგს, რომელიც გამიზნულია სწორედ იმის დასამტკიცებლად, რომ მოგდავად ყოფნა სჯობს უგდავად ყოფნას. მას აქ იმის ჩვენება კი არ სურს, როგორც ეს მაგალითად არის ეგზისტენციალისტებთან, რომ სიკვდილის წინაშე შეუძლია ცხოვრებას საზრისი მიანიჭოს, და სწორედ ეს სიკვდილის შიში არის ის, რაც ადამიანს აქცევს ადამიანად და მას ჰაიდეგერთან მაგალითად, ესე იგი, პიროვნებას და აპიროვნებად აქცევს, მასის ადამიანიდან პიროვნებად აქცევს. უილიამსი სიკვდილის წინაშე შიშის წინაამდე კი არ გამოდის როგორც ასეთის, არამედ განმარტავს, რომ შესაძლოა აზრი ქონდეს სიკვდილის შიშს და მიუხედავად ამისა გონივრული იყოს ასევე უკვდავების უარყოფა. მისი ესე სათაური გვაგზავნის ჩეხი მწერლის კარლ ჩაპეკის კომედიისაკენ, რომელიც ბევრ თქვენთაგან აქვს ალბათ წაკითხული. საქმე ეხება ელინა მაკროპულოს, იგივე ემილია მარტის ცხოვრების შესახებ შექმნილ ნაწარმოებს. სწორედ მაკროპულოს საქმე, ასე ქვია ჩეხი მწერლის ნაწარმოებს. ამ ნაწარმოებში ჩაპეკი მოგვითხრობს ქალზე, რომელიც მაგიური ელექსირის წყალობით 300 წელზე მეტია ცხოვრობს. მას მისჯილი აქვს მარადიული სიცოცხლე, მაგრამ ეს არის მაინც მარადიული სიცოცხლე, რადგან თავს მოხვეული ცხოვრება დიქცა მისთვის. ეს ცხოვრება გახდა ცივი, ტრივიალური, მოსაწყენი, და არამარტო ცხოვრება გახდა ასეთი, არამედ ჩაპეკის პროტაგონისტი
საკუთარ გარემოს და საკუთარ არსებობის საკუთარი გარემოსა და საკუთარი არსებობის მიმართაც კი ხდება გულგრილი. სხეულებრივად ის ახალგაზრდა და ლამაზია, მაგრამ მისი სული, სულიერი ძალები, ასე ვთქვათ, დაბერებულია. და ფაქტობრივად აქ ჩაპეკი აღწერს თუ როგორ გახდა ადამიანი უცხო იმ სამყაროსში, რომელშიაც ცხოვრობს. ადამიანს არ ძალუც 300 წელი იცხოვროს, ისე რომ არ სწუროდეს, არ იმედოვნებდეს, არ ქმნიდეს, ამ 300 წლის მანძილზე იყურებოდეს მუდმივად და იმზირებოდეს. ვერცერთი ჩვენთაგანი ამას ვერ აიტანდა და შესაბამისად ჩაპეკის პროტაგონის ყველაფერი გულწყვეტს, მისთვის ყველაფერი ზედმეტია. აი ეს ნაწარმოები უილიამსის ინტერპრეტაციაში მას წარმოუდგება როგორც ნიმუში იმ შედეგებისა, თუ რა შეიძლება მოყვეს საერთოდ უკვდავებას. და მას ეჭვი შეაქვს იმაში, რომ ეს მხოლოდ, ესე იგი, ასე ვთქვათ, გარკვეული მდგომარეობის შედეგია, გარკვეული სოციალური ყოფის შედეგია. ნებისმიერ სოციალურ ვითარებაში, ნებისმიერ კულტურულ გარემოში, თუ იქნებოდა უკვდავი არსება ადამიანის სახით, ის ფაქტობრივად ისეთივე გაუცხოებული იქნებოდა იმ სამყაროში, როგორც ჩაპეკის გმირი არის მის სოციალურ გარემოში, ასე ვთქვათ, გაქვავებული, გაყინული და მოყირჭებული აქ ცხოვრება. აქ უილიამსი გამოდის ერთი მტკიცებიდან, კერძოდ ის აღნიშნავს, რომ ადამიანებს აქვთ სურვილები და როცა ჩვენ რაიმეს მოვისურვებთ, მაშინ ჩდება საფუძველი დაუპირისპირდე იმას, რაც ამ სურვილის გახორციელებას უპირისპირდება. ეს არის მნიშვნელოვანი ამოსავალი დებულება უილიამსისათვის. სურვილების თემა საკმარისად სურვილის საკითხი საკმარისად თემატიზებულია ფილოსოფიაში, ჯერ კიდევ პლატონიდან მომდინარე, მაგრამ განსაკუთრებით რუსოსთან არის ეს საინტერესო წარმოდგენილი და აქ უილიამსთან სწორედ ის გვესაუბრება სურვილებზე, რომ ადამიანებს აქვთ სურვილები და ადამიანები მაშინვე საფუძვლიანად ძირეულად უპირისპირდებიან იმას, რაც მათი სურვილების გახორციელებას უპირისპირდება, ან შეიძლება დაუპირისპირდეს. და სიკვდილი არის სწორედ ასეთი აშკარა დაპირისპირება ჩვენ სურვილებთან, ამიტომ სიკვდილი პრაქტიკულად არავის არ სურს. კიდევ ერთხელ ვიტყვით, იმიტომ არ სურს, რომ სიკვდილი არის ის, რაც პრინციპულად არსებითად უპირისპირდება ჩვენს მიერ სურვილების გახორციელებას. გნებავთ პროექტების გახორციელებას, რომელიცაც კვლავ შეიძლება დააქვს კიდევ სურვილის სახე. პრინციპულად კი ფიქრობს უილიამსი, სიკვდილი შეიძლება გავიგოთ არა როგორც უბედურება, არამედ ის უბედურებაა მხოლოდ იმ ზომით, იმ, ასე ვთქვათ, იმ მოცულობით, რა ზომითაც და მოცულობითაც ის გარკვეული სურვილების შესრულებას წინ ეღობება და ხელს უშლის. თუ ამ კრიტერიუმებს გამოვიყენებთ, მაშინ როგორ წარმოგვიდგება ჩაპეკის გმირი, პერსონაჟი? შეუძლია მას ჰქონდეს ისეთი სურვილები, რომლის შესრულებასაც სიკვდილი შეიძლება გადაეღობოს. და სწორედ აქ არის პრობლემა, უკვდავი არსების პრობლემა, რომ მას პრაქტიკულად მისთვის სიკვდილი არ წარმოადგენს იმ ძალას, რომელიც მის, ასე ვთქვათ, სურვილების შესრულებას წინ აღუდგება. და აქ უილიამსი ერთმანეთისგან განასხვავებს კატეგორიულ და ინსტრუმენტულ სურვილებს. ეს არის კვლავ ჩემს მიერ დასახელებულ შრომაში ინდივიდის პრობლემა, აი ამ ნაშრომში არის სწორედ ეს საკითხი განხილული. ინსტრუმენტული სურვილები მიემართება სიცოცხლის მხოლოდ სიცოცხლის შენარჩუნებას, მაშინ როცა კატეგორიული სურვილებს პირობა დააქვთ, ან გულისხმობს, ესე იგი, არამხოლოდ, ესე იგი,
სიცოცხლის შენარჩუნებას, აქ სიცოცხლის შენარჩუნებაზე არ არის ლაპარაკი. კატეგორიული სურვილები უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ სიცოცხლის შენარჩუნება შეიძლება იყოს. ეს არის სურვილები, რომელსაც მიზნად აქვს სიცოცხლისათვის აზრისის მინიჭება, გარკვეული შინაარსების შინაარსიანი ცხოვრება. პრაქტიკულად ბევრი სურვილი, რომელიც ჩვენ პროექტის სახით გვაქვს, რომ გვინდა რომ შვილიშვილებს მოვესწროთ, რაღაც ახალი ვისწავლოთ, ასე ვთქვათ, მაგალითად მუსიკას დავეუფლოთ ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე და ასე შემდეგ, ეს მოგზაურობა წამოვიწყოთ დაუშვათ. ყველა ეს კატეგორიული სურვილის მაგალითია და ეს სურვილი გულისხმობს სიცოცხლის გაგრძელებას, მაგრამ გარკვეული შინაარსი ცხადია. და სანამ კატეგორიული სურვილი არსებობს, სწორედ მაშინ თუ კი ეს კატეგორიული სურვილები გვაქვს, თუ კი ჩვენ გვაქვს სწორედ ესე იგი ასე ვთქვათ პროექტები, რაღაც მიზნები დასახული, სწორედ ასეთ შემთხვევაში წარმოადგენს სიკვდილი უბედურებას. ანუ პრაქტიკულად სიკვდილი ჩვენს პროექტებს ეღობება წინ, ჩვენს სურვილებს, ჩვენს პროექტებს ეღობება წინ და ეს კატეგორიული სურვილის დაკმაყოფილება შეუძლებელი ხდება. და მხოლოდ ინსტრუმენტული სურვილის შემთხვევაში არ აღიქმება, არ განიხილება სიკვდილი ბოროტებად. ცხოვრება კატეგორიული სურვილის გარეშე, იმ სურვილის გარეშე, რომლებიც ჩვენ ცხოვრებას ავსებენ, იქნებოდა უბრალოდ უშინაარსო მანტრა. ანუ ერთი და იგივე მოძრაობის, ერთი და იგივე საქმის დაუსრულებელი კეთება. ცხოვრება პრინციპულად ცუდი კი არ არის, არამედ მხოლოდ ის ინდივიდუალური ცხოვრებაა ცუდი, ან ის პიროვნული ცხოვრებაა ცუდი, რომელსაც არანაირი საფუძველი არ აქვს. და ასეთ შემთხვევაში შესაძლოა თითოეულ ჩვენთაგანს ეშინოდეს კატეგორიული სურვილების ხელის შეშლის. ესე იგი, თუ მე მაქვს რაღაც კატეგორიული სურვილი, თუ კი მე მაქვს რაღაც პროექტი, ეს იმას ნიშნავს, რომ მე მაქვს კიდევაც შინაარსიანი ცხოვრება. სიკვდილი შეიძლება ასევე განვიხილოთ როგორც ტანჯვისაგან დახსნა. თუ ტანჯის გვერდით არ არსებობს რაიმე კატეგორიული სურვილის სახით, რომელიც ჩვენ ცხოვრებას ღირებულებას მიანიჭებდა. და რადგან კატეგორიული სურვილები აქცევენ ცხოვრებას სწორედ სასურველად, მაშინაც კი თუ ცხოვრება ახსავსეა ტანჯვით და უსიამოვნებებით, ასეთ შემთხვევაში ავადმყოფის ად არის აიტანოს საკუთარი მდგომარეობა. ესე იგი, მთავარი პრობლემა მაინც, როგორც ჩანს, მე მინდა ამას ხაზი გავსვა, რადგან ჩვენ ამ იდეას, საზრისის იდეას მერე გამოვიყენებთ სხვა შემთხვევაში. ესე იგი, საუბარია სურვილზე, რომელიც ჩვენ ცხოვრებას გარკვეულ შინაარსს აძლევს. და თუ ეს შინაარსი არსებობს, თუ საზრისი არსებობს ცხოვრებისათვის, ადამიანების უმეტესობა ფიქრობს, უილიამსი მზად არის აიტანოს ფიზიკური პრობლემები, ფიზიკური ტანჯვა, რომელიც თან ახლავს ასაკს ან გარკვეულ ტიპის ავადმყოფობას, ოღონდ მიაღწიოს, ესე იგი, განახორციელოს საკუთარი სურვილი. მაგრამ სინამდვილეში პრაქტიკულად შეუძლებელია წარმოვიდგინოთ უსასრულო ცხოვრების მოდელი, რომელიც ყველა ჩვენს ასე ვთქვათ სურვილს დაკმაყოფილებდა. ყველა ქმედება და ყველა საზრისი, რომელიც ასე სასურველად და ღირებულად გვეჩვენება მოცემულ მომენტში, დროში უსასრულოდ გაიწელება და აუცილებელ მოწყენილობად გადაიქცევა. Ну, აქ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ცხადია ჩვენი ცხოვრება უსასრულოდ,
და ჩვენ დავინახავთ რომ თუ ჩვენ ცხოვრობთ მართლა უსასრულო დროს რო წარმოვიდგინოთ წარმოიდგინეთ ჩემთან ერთად და წარმოვიდგინოთ რომ პრაქტიკულად ის რაც ახლა ჩვენ აი ამ წუთას მოგდავ ადამიანებს გვეჩვენება ასე ვთქვათ სასურველად ეს რომ უსასრულოდ ბევრი გქონდეს უსასრულო ცხოვრებაში როგორ გაიცვითება ის რაც ასე გვენატრება შეიძლება ამ წუთას და ახლა ანუ პრაქტიკულად უსასრულო ცხოვრება აზრს უკარგავს ადამიანის ცხოვრებას იმ თვალსაზრისით რომ პრაქტიკულად ეს იქნება ერთი და იმავე სურვილის ერთი და იმავე მიზნის ან გარკვეულ მიზანთა განხორციელება რომელიც ედოს ერთ დროსაც იქნება ამოიწურება და ჩვენ გვექნება ესე იგი ასე ვთქვათ გულისრევის შეგრძნება იმისაგან რომ უკვე მერამდენედ ვაკეთებთ ერთსა და იმავეს და გაიცვითება ეს ჩვენი სურვილები სხვაგვარად რომ ვთქვათ უილიამსის თეზისი ის შესახებ რომ აი ამ ცხოვრებას მარადიულ ცხოვრებას მოწყენილობა მოყვება აუცილებლად რადგან ესე იგი მოწყენილობა იმის გამო მოწყენილობას კი გამოიწვევს სწორედ ის რომ უგდავების პირობებში ადამიანს მოუწევდა პრაქტიკულად ერთ და იმავე მიზნების განხორციელება უსასრულოდ მრავალმა ფილოსოფოსმა ეს დებულება გააკრიტიკა მათ შორის საინტერესოა თომას ნაგელის მოსაზრება სადაც თომას ნაგელი ერთ-ერთ თავის ნაშრომში აღნიშნავს რომ ადამიანები უმალ ხანგრძლივ ცხოვრებას მიანიჭებდნენ უპირატესობას ვიდრე ხანმოკლე სიცოცხლეს მოგდაობა არის ბოროტება და უილიამსი სულაც ვერ იწენასერ მეტყველებს და ვერ იქნება იმის წინასარმეტყველი თუ რა იქნება მომავალ მარადიულ სიცოცხლეში მოსაწყენი. ანუ ის რომ დასკვნა უილიამსისა რომ მარადიული სიცოცხლე იქნება მოსაწყენი, რადგან ჩვენ ამოვწურავთ ჩვენს ასე ვთქვათ მიზნებს და ჩვენს სიამოვნებებს გნებავთ ესე იგი და მე ესე იგი ის რაც ასე გვენატრება მოგდაობის პირობებში მიზნად გვესახება და ასე შემდეგ იქ ამის მიღწევა შეიძლება არც პრობლემა იყოს და არც დიდი შრომა დასჭირდეს მან და შეიძლება მუდმივად გავიმეოროთ ერთი და იგივე საქმე და ეს იწყებს სწორედ მოწყენილობას აქ ნაგელი ამბობს რომ წინასწარ ვერ იწინასწარმეტყველებ მოსწყინდება თუ არა ადამიანს მარადიული სიცოცხლე აქ ერთი რამ გახლავთ კიდევ ცხადია რომ ეს მსჯელობა აბსურდად არ მოგეჩვენოს მოგეჩვენოს ყველას თქვენც და მეც საქმე ეხება არა იმას ჩვენ ვიცით რომ მარადიული სიცოცხლე დედამიწაზე ყოველ შემთხვევაში ხორციელი სიცოცხლე არ არის ებავს აქ უბრალოდ ლაპარაკია დაშვებაზე ასეთი რამ რომ შეიძლებოდეს რა შედეგები შეიძლება დადგეს რა შედეგები შეიძლება მივიღოთ თანამედროვე მეცნიერების განვითარებას თუ დავაკვირდებით შეიძლება სულაც არ მოგვეჩვენოს ასე ვთქვათ ილუზიად ფანტაზიად და წარმოსახვის ასე ვთქვათ უბრალოდ წარმოსახვად მარადიული სიცოცხლე მაგრამ ხანძლივი სიცოცხლე ეს გარანტიის მიცემა მედიცინას გარკვეულ პირობებში მართლაც შეუძლია ანუ ცხადია რომ ცხოვრების საშუალო ხანგრძლივობა დღეს უფრო ბევრად მეტია ვიდრე ეს იყო დაუშვათ მე-19 საუკუნეში არაფერს არ ვამბობ შუა საუკუნეებზე უილიამსის თეზის ასევე ამ თემას საერთოდ და თეზი უილიამსისაც აკრიტიკებს და ამ თემას საერთოდ უგდავების თემას ეხება ასევე როზენბერგი ისიც მხატვრულ ლიტერატურას იშველიებს მხატვრული ნაწარმოებებიდან მოყავს გარკვეული მაგალითები და მისი აზრით მთავარია ცხოვრების ჩვენთვის გამოყოფილი დროის ასე ვთქვათ ჩვენთვის გამოყოფილი დრო ადამიანებმა ის დრო რომელიც ჩვენ მოგვეცა შინაარსიანი ცხოვრებით უნდა ვიცხოვროთ და ადამიანს თავისი ქმედებით შეუძლია თავისი ცხოვრება გახადოს ღირებული მაგრამ აქედან სულაც არ არის აუცილებელი რომ ხანძრივი სიცოცხლე მოსაწყენი გამოვიდეს ანუ ის დებულება რომ ასაკთან ერთად ადამიანებს ცხოვრება ბეზრდებათ
რომ ხანძრივი სიცოცხლე შეიძლება იყოს მოსაწყენი სიცოცხლე, ეს დებულება როზენბერგის აზრით არ არის, ასე ვთქვათ, სწორი, თუ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს შეუძლია ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ შემთხვევაში თავის ცხოვრებას, ესე იგი, გარკვეული შინაარსი მისცეს და გარკვეული ღირებულება მიანიჭოს იმას, რასაც აკეთებს. ამიტომ ხანძრივი ცხოვრების მოსაწყენობის თემა საკითხი მისთვის პრინციპულად მიუღებელია, რადგან ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ დროს ადამიანს აქვს აქტივობები, შეუძლია ისეთ აქტივობებს მიმართოს, რომელიც მის ცხოვრებას გაამდიდრეს. სხვა მოსაზრებას წარმოგვიდგენს ჯეფ მაკმანი. ის ფიქრობს, რომ ალტერნატივა, რომელსაც უილიამსი თავის კითხველებს თავაზობს, სულაც არ არის მოცემული. აკადემიაშია ის, რომ უგდაება როგორც ასეთი არ არსებობს და ეს არ არის აქ მთავარი საკითხი მისთვის, უგდაების საკითხი. უბრალოდ მაკმანის პასუხი, მისი მოსაზრება ასეთია თემაზე: ხანძლივი სიცოცხლე, მარადიული სიცოცხლე თუ მოკვდავობა. მისი პასუხი ასეთია, რომ ჩვენ წუხართ, როცა ადამიანი კვდება და ჩვენ ასეთ შემთხვევაში მომაკვდავს, უკვდავებას კი არ უსურვებთ ხოლმე, და მართლაც დავაკვირდეთ ჩვენს მეტყველებას და დავინახავთ, რომ არც ერთი ჩვენთაგანი უკვდავებას არ უსურვებს ხოლმე მეორე ადამიანს, მეორეს, ახლობელს, მეგობარს და ასე შემდეგ, არამედ უსურვებს ხანძლივ სიცოცხლეს, ცხადია, და უბრალოდ ცხოვრების მეტხანს გაგრძელებას უსურვებს ხოლმე. შესაბამისად, ალტერნატივა მდგომარეობს ხანძლივი ცხოვრების სურვისა და სურვილში და არა უგდავად ყოფნაში. Ну, ადამიანმა იცის, რომ მოგდავია, შესაბამისად, ესე იგი, აზრი არა აქვს უგდავების მოსურვებას. მაგრამ ყველა ეს კონცეფცია, რომელიც ჩვენ მოკლედ მიმოვიხილეთ, საინტერესო არის იმ თვალსაზრისით, რომ ყველა მათგანი ცდილობს ხაზი გაუსვას და აჩვენოს, რომ აქტიური ცხოვრების დასრულების შემდეგ, როცა ფიზიკური ძალების, ასე ვთქვათ, განლევა ხდება, როცა ავამტყოფობები გვატყდება თავზე, ასაკში შევდივართ, ამ დროს, ესე იგი, რამდენად შეიძლება ადამიანის ცხოვრებას აზრი ქონდეს და შეიძლება თუ არა ჩვენ ამ ასაკში, როცა შევალთ, თუ მოგცა ღმერთმა ეს ასაკი, შევალთ, შეიძლება თუ არა ვაკეთოთ რაიმე ისეთი, რაც ჩვენ ცხოვრებას გაამდიდრებს და სხვა ადამიანებისთვისაც, ესე იგი, იქნება საინტერესო. ანუ ხომ არ აღმოხდება სული მოწყენილობაში ასაკის დროს? ხო არ მოგბეზრდება ცხოვრება ასაკის დროს, ასაკში, როცა ჩვენ შევალთ ასაკში? და ამ აზრით, ესე იგი, ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი სხვა, ესე იგი, ნაწარმოები წავიკითხოთ, რომელიც ამ თემაზე გვესაუბრება. მე გირჩევთ ასევე წაიკითხოთ სიმონე დე ბოუარის ნაწარმოები, რომელიც 1946 წელს გამოქვეყნდა. მის სათაურია: ყველა ადამიანები მოკვდავები არიან, ყველა ადამიანი მოკვდავია, ყველანი მოკვდავები ვართ. შეიძლება ასეც თარგმნოთ მისი ნაწარმოების სათაური, და აქ აჩვენებს, აქაც არის, ესე იგი, ასე ვთქვათ, ფანტასტიკური რეალობა წარმოდგენილი. ესე იგი, აქ არის პერსონაჟი, რომელიც 600 წელია ცხოვრობს, და ბოვარი აჩვენებს, თუ რა უინტერესო არის ასეთი ცხოვრება, მარადიული ცხოვრება, რამდენიმე პარამეტრით არის ესეთი ცხოვრება უინტერესო ბოვარის აზრით. ერთი ის, რომ პრაქტიკულად უგდავი ადამიანისათვის დროს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ასევე ასეთი ადამიანისათვის ისტორიას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა, იმიტომ რომ უგდავისთვის ყველაფერი წინ არის, ასე ვთქვათ, მომავალშია. მისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ასეთი ადამიანისთვის ასევე
მსხვერპს, რომელიც მას ადრე გაუღია ცხოვრებაში, იმიტომ რომ უსასრულო ცხოვრებაში მას კიდევ მრავალი, ასე ვთქვათ, მსხვერპლის გაღება მოუწევს და ბოვარი მეთოდურად თანდათანობით აჩვენებს, რომ უგდაობა არც თუ ისე სასურველი მდგომარეობა შეიძლება აღმოჩნდეს ადამიანისთვის. ყველა ამ რომანს და ყველა ამ კონცეფციას, რომელიც ჩვენ ზევით ჩამოვთვალეთ და რომელზეც ვილაპარაკეთ, აქვს ერთი შეიძლება საერთო მახასიათებელი ის კონდეს, რომ მართაც არსებობს ფარული სურვილი უკვდავების და საერთო მახასიათებელი ის არის ყველა ამ კონცეფციის და ვინც იმ ადამიანებისა, რომლებიც ამ თემაზე წერენ, რომ გაამართლონ ის, რომ ჩვენ მოკვდავები ვართ. და პრაქტიკულად სწორედ ეს არის სიკვდილის სოციალიზაცია ერთგვარი. ეს ნაწარმოებები ჩვენ გვასწავლის სიკვდილს, ისევე როგორც ფილოსოფია გვასწავლის სიკვდილს, ისევე მხატვრული ლიტერატურა გვასწავლის სიკვდილს, გვაგუებს ვებგვებით ამით იმ აზრს, რომ ერთ ჩვენიერ დღესაც ჩვენი ცხოვრება დასრულდება. ასევე საინტერესო იქნება ჩვენ სემინარებზე აუცილებლად წავიკითხავთ ბორხესის ნაწარმოებს, რომელსაც ჰქვია უკვდავი, 1959 წელს დაიწერა ეს მისი ნაწარმოები და ნახავთ, როგორ წარმოუდგენია ლიტერატურას, როგორ წარმოუდგენია ფილოსოფიურ სისტემას უკვდავების თემა. ახლა აქ ამით შევწყვეტოთ საუბარი ამ უკვდავების თემაზე და შემდგომ ჩვენ შეიძლება განვიხილოთ ისეთი საკითხები, როგორიც არის თანამედროვე ტექნოლოგიების, თანამედროვე ტექნოლოგიური სამყაროს მიერ შემოთავაზებული, ასე ვთქვათ, ფანტასტიკური ფილმის პერსონაჟები, კიბორგები მაგალითად, უკვდავი, ასე ვთქვათ, ესე იგი ენერგიის მქონე სუბიექტები, რომლებიც კვლავ იკვებებიან სწორედ ამ უკვდაობის იდეით და ის ფანტასტიკური სამყარო, რომელსაც ადამიანის გონება მისი შინაგანი სურვილის, უკვდავების შინაგანი სურვილიდან გამომდინარე ქმნის.